Თქვენი უფლებები. მოგესალმებით, თქვენი უფლებები და ჟურნალისტი ია დანელია ყოველ სამშაბათს ეთერშია 3-დან 4 საათამდე. დღეს ჩვენ კონსტიტუციურ ცვლილებებზე გვექნება საუბარი და ჩვენ გვეყოლება ძალიან საინტერესო სტუმარი ბატონი მამუკა გიორგაძე, სახალხო პარტიის ლიდერი. იგი გახლავთ 2 მოწვევის პარლამენტარი და სწორედ ამ ნიშნით მოვიწვევთ ბატონი მამუკა, როგორც ძალიან ცნობილი კანონმდებელი, უამრავი საკანონმდებლო ინიციატივის ავტორი და ჩვენ გვაინტერესებს გარედან მაყურებელი თვალი საკონსტიტუციო განხილვებისა, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს და ყველა კუთხეში, ყველა ქალაქში ყველა რეგიონში არის შეხვედრები როგორც პოზიციასთან ისე ოპოზიციასთან და ხანდახან ძალიან დრამატულ და მძაფრ განხილვებში გადადის ხოლმე საკონსტიტუციო ცვლილებები, თუმცა ძალიან ბუნებრივია ეს, იმიტომ რომ ყველა მოქალაქეს აუცილებლად დაჭირდება აი ამ თემებზე ფიქრი და ალბათ ისეთი საკონსტიტუციო ცვლილებები და ისეთი ახალი კონსტიტუცია უნდა მივიღოთ, რომელიც მრავალი წლის განმავლობაში იქნება იდეალური, არ შეიცვლება და ეს ყოველ წამიერად და ყოველი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ არ იქნება კიდევ ერთხელ გადასახედი. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ საკონსტიტუციო ცვლილებებზე, ორმაგ მოქალაქეობაზე, ეკლესიასთან მიმართებაში საკონსტიტუციო ცვლილებებზე, ანტიდისკრიმინაციულ კანონზე, ადამიანის უფლებებზე, ჯარში გაწვევის, ვთქვა, ძალიან საინტერესო თემატიკაზე, როგორ იქნება ჯარში გაწვევის ამბები, იმიტომ რომ ჯერაც გაურკვეველია ესა, პრეზიდენტის ინსტიტუტზე და ასე შემდეგ. ანუ გვისმინეთ ჩვენ, იქნება ძალიან საინტერესო დღევანდელი ჩვენი გადაცემა. ბატონ მამუკა, აი საკონსტიტუციო ცვლილებები დაწყებულია განხილვა. რა სიტყვით აი თქვენი შთაბეჭდილება მაინტერესებს საკანონმდებლო დაკავშირებით. მე დიდი ხანია მონაწილეობ ამ მრავალი საკონსტიტუციო პროცესის მონაწილე ყოფილ ვარ. დაწყებული 78 წლის ცნობილი აქციიდან პროფესორად ჩვენი პოლიტიკური საქმიანობა 77 წლის საკონსტიტუციო პროცესის განხილვის დროს დაიწყო და შესაბამისად შინაურულად გრძნობ თავს საკონსტიტუციო პროცესებში 88 წლის ცნობილი ნოემბრის აქცია საკონსტიტუციო პროცესების საბჭოთა კავშირში და მიმართებოდა და სწორედ ამას დაუკავშირეთ ჩვენ ის აქცია და შემდგომ უკვე მეოთხე ცვლილებებია კონსტიტუციური, ზუსტად იმდენი, რამდენი ხელისუფლებაც ყავდა და შემიძლია ზუსტად თქვა, რომ ყოველი ხელისუფლება იმ კონკრეტული მისი ამოცანის შესაბამისად ირგებს კონსტიტუციას და ამ კონსტიტუცია ხდება ის საფუძველი, რომლითაც შემდგომ აპელირებს მოსახლეობასთან, აბატონო კონსტიტუციურად ასია და ამიტომ მე უნდა გადავდგა ესა თუ ის ნაბიჯი. როგორც ადრე კომუნისტების დროს ჩვენ გვახსოვს, რომ განხილვა კი ერქვა, მაგრამ ეს იყო ძირითადად შეხვედრა საბიუჯეტო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან, წველავებთან, მეტალურგებთან. ყველა ადამიანთან რომელსაც საერთოდ არ აინტერესებდათ ეს, თუმცა ისინი იყვნენ მოქალაქეები. ისინი იყვნენ მოქალაქეები და ეს უბრალოდ ფორმალურად ერქვა განხილვა, სინამდვილეში იყო კითხვა-პასუხი, მოხსენება და საბოლოო ჯამში ყველა მიდიოდა იმ დასკვნამდე, რომ როგორ ზრუნავს პარტია და მთავრობა ხალხზე. რაც არ უნდა ყოფილიყო ჩაწერილი. დღესაც ისეთივე სიტუაცია, უბრალოდ მაინც დემოკრატიული ელფერი რო დაკრავდეს, 1-2 ოპოზიციონერი ან მაკრიტიკებელი აუცილებლად უნდა იყოს დარბაზში, თუმცა მასაც არ აქვს საშუალება ბოლომდე განავითაროს თავისი აზრი, იმიტომ რომ კითხვა-პასუხის რეჟიმია. ესე შენ უნდა კითხო და მეც ვერაფერს ვერ აკეთებ, რაც თავისთავად კიდევ ერთხელ მეტყველებს იმას, რომ აზრის გამოთქმის საშუალებას იმაზე, რომ ჩვენ ისევ საბჭოთა კავშირში ვართ, ისევ ცნობილი შეიძლება ახლა თაობამ ეს ტერმინი არ იცის, მაგრამ მაშინ ყველაზე ესეთი ცნობილი პოლიტიკური დეფინიცია იყო დემოკრატიული ცენტრალიზმი, ერქვა საბჭოთა მართვის სისტემას, ერთ ვერტიკალში იყო ჩამოყალიბებული მთელი სისტემა და მხოლოდ ამ ვერტიკალით იმართებოდა და არანაირი ჰორიზონტალური და სხვა ძალაუფლების მატარებელი სტრუქტურები, რომელსაც შეეძლო გაეწონასწორებინა ეს ვერტიკალი. იყო ვერტიკალი თავიდან ბოლომდე, რომელსაც ემორჩილებოდა პარტია, მთავრობა, უმაღლესი საბჭო, სასამართლო, პროკურატურა, სამოქალაქო საზოგადოება, მაშინ ეს ტერმინი არ იყო, მაგრამ ასე შემდეგ და ყველანი ამ კუთხით. მაშინ როდესაც ცივილიზებული სამყარო წარმატებას აღწევს სწორედ იმით, რომ საპრეზიდენტო ინსტიტუტი აწონასწორებს საპარლამენტოს, საპარლამენტოს აწონასწორებს სასამართლო, იქ სამოქალაქო სივრცე არის თავისუფალი და ის ერთ-ერთი მაკონტროლებელია, მედია მაკონტროლებელია. თუნდაც ამის ნათელი მაგალითია, სოფლიოს ყველაზე ძლიერი ქვეყნის, ყველაზე უფლებამოსილი წარმომადგენელმა ტრამპმა მიიღო გადაწყვეტილება რაღაცა, მაგრამ ერთ-ერთი შტატის ერთ-ერთმა მოსამართლემ ჰაიდზე დაკრა ჩაკუჭი და თქვა, ეს არ იქნება
ამერიკაში. ბატონ მამუკა, ასე ვიოცნებებდეთ ჩვენ ასეთ დამოუკიდებელს ასე მარტოზე, მანამდე აი ჩვენ სიტყვა მოიტანა პრეზიდენტის ინსტიტუტზე, მოდით ვისაუბროთ. პრეზიდენტის ინსტიტუტი მიხეილ სააკაშვილიდან დაწყებული ძალიან ესეთი რყევები განიცადა თვით სიტყვა პრეზიდენტმა, წონამ პრეზიდენტმა და პერსონა პრეზიდენტმა. სამწუხაროდ ჩვენთან ვერ დამკვიდრდა საპრეზიდენტო ინსტიტუტი და მარგველაშვილმა საერთოდ ბოლო მოუთავა, გახდა კარიკატურა ამ ინსტიტუტის და შესაბამისად იმიტომ ხო არა რომ ფუნქციები შეუკვეცეს ძალიან და ფუნქციები არა თვითონ ელემენტარულად თვითონ ვერ მოახერხა ინსტიტუტის უფლებების დაცვა და შესაბამისად გაუიოლა ყველას მის წინააღმდეგ ტალახის სროლა. თავისი გაურკვეველი გამონათქვამებით, არასერიოზულობით, დაუმთავრებელი ფრაზებით, პოზიციებით, უაზრო ვეტოებით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ის ხო თავისით არ მოსულა. ის მოიყვანეს, გუდურასავით დასვეს და შესაბამისად გახდა ყველაზე კარგი სამიზნე იმისთვის, რომ საზოგადოებას აუხსნა, რომ კარგი რა ასეთი პრეზიდენტი რაც გვინდა. ბატონ მამუკა, რომ დავივიწყოთ მარგველაშვილი, გვარი და სახელი მარგველაშვილი რომ დავივიწყოთ. ჩვენ გვეყოლება ალბათ კიდევ უფრო ღირსეული პრეზიდენტები მომავალში და ძალიან დამოუკიდებელი პრეზიდენტები. თვითონ ინსტიტუტი პრეზიდენტი საჭიროა თუ არა? სამწუხაროა ჩვენთან, მაგრამ ფაქტია, ჩვენთან ხო ინსტიტუტები არ მართავენ. ჩვენთან პიროვნებები მართავენ, საერთოდ ყოველგვარი ინსტიტუციის გარეთ არის ივანიშვილი და მართავს შეუულებრივად ჩვენ გაღიზიანებას, ასე ვთქვათ, მანდა მაინც არ იწევს ხეების გადატანას თუ არ ჩავთვლით საზოგადოებაში. აქედან გამომდინარე, ყველაფერს უკავშირებთ ინდივიდებს. და რადგანაც ინდივიდუალურად ეს ადამიანი, რომელიც პლასტელინის ფორმიდან დღეს რატომღაც სურს რომ დაგვანახოს თავისთავი როგორც დამოუკიდებელი სუბიექტი, ამას ჩვენ ვერ აღვიქვამ და ეს არის ნოყიერი ნიადაგი იმისთვის, რომ ეს ამ თანამდებობის ფუნქციები და უფლებები შესუსტეს. თანაგ რაშია საქმე? ღიად პრობლემა მარტო ერთ ინსტიტუტში არ დგას, მთელ ამ ვერტიკალშია პრობლემა, როცა ჩვენ გვეუბნებიან რა მნიშვნელობა აქვს, მაინც ჩემი კაცი უნდა გავიყვანო. რა მნიშვნელობა აქვს? ამ ყოველწლიურად უბრალოდ ფულს რატომ ახარჯინებ? 300 კაცი აირჩევს, იგივე იქნება. დღეს მხოლოდ საბიუჯეტო ფულის ხარჯვაზე საბიუჯეტოზე არ არის, პირად ფულზეა საუბარი, რომ ბიუჯეტის ფულს მანდა მაინც არ აქცევენ ყურადღებას, იმიტომ რომ ყველა არჩევნები უნდა ჩავიდნენ სოფელში, უნდა ჩაუტანონ რაღაცა, უნდა იქ დაარიგონ შესაბამისი თანხები, სხვა შემთხვევაში სახელმწიფოს მხრიდან დასახელებული, ქართული ოცნებიდან დასახელებულმა კანდიდატმა 30% ან 25% რო აიღოს, ეს დამანგრეველი იქნება თლიანად ამ პარტიის და ხელისუფლებისთვის. ასე რომ წარმოვიდგენთ ალბათ 9 წლის წინ კი არა და 2012 წლამდე რომ ოდესმე მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლება აღარ იქნებოდა სათავეში, მაგრამ დადგა ასეთით რომ შეიძლება დღეს ვერავინ ვერ წარმოიდგინოს, მაგრამ დადგეს ის არც თუ ისე ნათელი დღე, როდესაც ქართული ოცნება აღარ იქნება ხელისუფლებაში. მაშინ პრეზიდენტის ინსტიტუტს რა ბედი ეწევა? გასაგებია რომ ყველა ხელისუფლება ცდილობს მოირგოს რაც შეიძლება კარგად პრეზიდენტის ინსტიტუტი, მაგრამ რამდენად ეროვნული ინტერესების გამტარებელი ვინც მოვა ის მოირგებს. ვინც მოვა ის მოირგებს და როგორც დაჭირდება, აქ შემთხვევა რასთან გვაქვს საქმე, სააკაშვილს სჭირდებოდა ძალაუფლების მის ხელში კონცენტრირება, ხა ივანიშვილი არ არის მომქმედი ოფიციალური პირი, ამიტომ მას არ ჭირდება მის ხელში ძალაუფლების კონცენტრირება და შესაბამისად მაქსიმალურად ცდილობთ ინსტიტუტების შეზღუდვას. თქვენ ფიქრობთ, რომ პრეზიდენტის ინსტიტუტს დიდათაც არ აქვს არანაირი მნიშვნელობა, ეგება საერთოდ გაგვეუმექნებინა? საერთოდ არ არის ამ თემაზე, საერთოდ არ ზღის ზედმეტად ყურადღების გამახვილება, იმიტომ რომ დემოკრატიული ცენტრალიზმი სანამ არის სახელმწიფოში, მანამდე შეუძლებელია რომ რაღაც მნიშვნელოვანი შეიცვალოს. როცა ინსტიტუტებზე არ ვამახვილებთ ყურადღებას, როდესაც ელემენტარულად პარლამენტში სიაში ვინ ეწერა არ ვიცით. როდესაც ის ადამიანები სავის სახელდაგვარით კი არ მოსულან, არამედ მოვიდნენ, იმიტომ რომ ივანიშვილმა ჩაწერა. როდესაც ასეთი ვითარება, იქ უკვე საერთოდ აზრს კარგავს პრეზიდენტის როგორ აირჩევს, რანაირად აირჩევს. ეს თემა სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ დღეს შემოგდებულია, იმიტომ რომ აი გათამაშებაში, რაც ნაცებსა და ხოცებს შორის მიდის, სხვა თემები არ წამოიწიოს წინაპლანზე. როდესაც სახელმწიფო ამას ეშველება, არ არის პრობლემა. ამას ეშველება, იმიტომ რომ ხვალ მოვა ახალი სახელმწიფო, თუნდაც ეროვნული ძალები რომ მოვიდეს, სახელმწიფოს ინტერესების შესაბამისად ამ ნაწილს შეცვლის. მაგრამ რა ეშველება გაყიდულ მიწას? აი ბატონო მამუკა. რა ეშველება გაცემულ ორმაგ მოქალაქეობას? რა ეშველება დანგრეულ ჯარს, რომელსაც ასე მალე ერთი ხელის მოსმით ვერ აღვადგენთ? აი აქ არის პრობლემა.
აი რადგანაც ამ პრობლემებზე არ გვინდა საუბარი, ამიტომ მთელი აქცენტი არის გადატანილი იმასთან დაკავშირებით, რომ როგორ ავირჩევთ პრეზიდენტს, ან რა იქნება, ასე ვთქვათ, პარლამენტში არჩევის წესი. არა, ჩვენ ძირითადად ყურადღება უნდა გავამახვილოს იმ პრობლემებზე, რომელიც ისტორიულ მასშტაბიანი ამოცანების და მიმდინარე გამოწვევებს უნდა პასუხობდეს. სამწუხაროდ, ქართულ პოლიტიკურ სფეროში ამაზე საუბარი არ არის. ბატონო მამუკა, ჩამოვყოთ ახლა რიგითობის მიხედვით, ყველაზე მძაფრად ადამიანებს აინტერესებთ ქართული მიწა. ეს ყველა ქართულის გენეტიკაში დევს, ჩვენ გვაქვს ძალიან მცირე მიწა და არ შეიძლება ჩვენი მიწები არ არის უდაბნო, ნახევრად უდაბნო რაღაცა საოცარი ადგილები, რომელიც საერთოდ სახნავ სათესად არ უარგა და სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების არ გახლავთ. რამდენადაც ჩვენ გამოვიკვლიოთ, მხოლოდ ქართული სახნავ სათესი მიწები 3%-ია გასხვისებული უცხოელ მოქალაქეებზე, დანარჩენი ღვთისწყალობით კიდევ შენარჩუნებული გვაქვს. რა კანონი შეიძლება შემოგთავაზოს ხელისუფლებამ ისეთი, რომ არ იყოს ჩვენი ეროვნული იდეოლოგიისთვის საშიში? 2005 წლიდან არ გაკეთებული არც მიწის კადასტრი, არც ყოველწლიური ბალანსი მიწის. ჩვენ არ ვიცით რა არის გაყიდული, რა არ არის გაყიდული, რა ვისია. უბრალოდ ზოგადად გვაქვს ინფორმაცია ინდივიდუალურად, შინაურულად, ოფიციალურად ეს ინსტიტუტი არა გვაქვს. აი მიწის ბალანსი ჩვენ არ ვიცით რა. არა და ყველა ნორმალური ქვეყანა აკეთებს ჩვეულებრივ აღრიცხვას. სხვაჯერ რამდენიმე წელიწადში ერთხელ აუცილებლად. ზოგი ქვეყანა ყოველწლიურად. კი ბატონო. აი 2005 წლის შემდეგ ჩვენ ეს მოგვიხსნა. ამიტომ ზუსტ ციკლს არ ვთქვი, უბრალოდ ზოგადად ვიცით რამდენია სახნავსათესი, რამდენია ვთქვათ, სათიბი და ასე შემდეგ. რასთან გვაქვს საქმე? ჩვენ დამოუკიდებლობის მოპოვებით გარანტირებულად ქართული სახელმწიფოებრიობა არ მიგვიღია. ქართული სახელმწიფოებრიობა ყოველდღიური დაცვას საჭიროებს. როდესაც ტრამპი აკეთებს, სულ მოყავს მაგალითად დღეს მეორეჯერ ლუკრე, როცა აკეთებს, რომ ამერიკა ყოველდღიურად უნდა იყოს მზად გამოწვევების წინააღმდეგ საბრძოლო, ესე იგი ამერიკა იძახის, რომ სახელმწიფო ამერიკაც კი თავისუფლება და დემოკრატია მუდმივად საფრთხის ქვეშ დგას და დაცვას საჭიროებს. ჩვენ რატომღაც ჩათვალეთ, რომ მოვიპოვეთ დამოუკიდებლობა და ნუ მე საფრთხე არ გვემუქრება. მათ შორის საზღვრებთან მიმართებით. მათ შორის საზღვრებთან, მიწასთან, სხვა თემებთან დაკავშირებით. ამიტომ მიმდინარეობს ეს ბრძოლა. მიმდინარეობს ბრძოლა, ხელისუფლებაში უწყობენ ხელს ისეთი ადამიანების მოსვლას, რომელსაც არ უბრძოლიათ დამოუკიდებლობისთვის. ეს ერთი, მაგრამ ამას კიდევ დახუჭებდა კაცი თვალს, რომ დღესაც არ ძალუց. თავისი მენტალობიდან, ცოდნიდან, პროფესიონალიზმიდან, დამოუკიდებლობის ხარისხიდან გამომდინარე დაიცვას ინტერესები საქართველოს. სწორედ ამიტომაც მათ უჭირთ ყოველდღიურად ამ გამოწვევებზე ადეკვატური პასუხის გაცემა და მაქსიმალურად ცდილობენ, რომ მოიცილონ პასუხისგებლობა ქვეყნიდან და მხოლოდ იზრუნონ საკუთარ კეთილდღეობაზე. მიწა ამ შემთხვევაში არის სწორედ ის განუმეორებადი განსაკუთრებული სოციალური, პოლიტიკური, კულტურული ღირებულების მატარებელი ჩვენ ქართველებისთვის, ისე როგორც ყველა ქვეყნისთვის, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენს სასიცოცხლო სივრცეს, სასიცოცხლო არეალს. იმიტომაც არის ყველა ქვეყანა, რომ მას განსაკუთრებით ურთხელდება და ასე განუკითხავად მიწის გასხვისება ყველა ქვეყნისთვის უდიდეს საფრთხეს შეიცავს. თვით ამერიკის შეერთებულ შტატებში მხოლოდ 0.7%-ია გასხვისებული უცხოელებზე და ისიც აი დაუშვათ კანადელ სიძეებზე და ასე უახლოეს. ბატონო მამუკა, ამერიკის მაგალითი გასაგებია. როგორ იქცევა შედარებით მცირე მიწიანი ევროპა, თუ გაქვთ მაგალითები? ეს მაგალითები ცნობილია. ევროპაში არის ისეთი უმკაცრესი რეგულაციები, რომ ფაქტობრივად შეუძლებელი ხდება მიწის შეცვლა. მაგალითად, საფრანგეთში ვენახი არის კულტურული მემკვიდრეობა და აბა ვინმე შეიძინოს მივიდეს. შეუძლიათ ის ტერიტორია სადაც არის ვენახი გაშენებული არ იყიდება. შეუძლიათ ხოლოდ აი რანჩოს ან რაღაც რო უძახიან აქ შატოს, ასე თავისთვის ეს კონდეს ფლობელობაში. მეორე მომენტი, ამას ვინც შეიძეს, იმის არის უმკაცრესი რეგულაცია, მაგალითად ის რომ მას უნდა კონდეს ცხოვრების ცენზი. მას უნდა კონდეს შესაბამისი გამოცდილება. არათუ უცხოელი არამედ იმ ოჯახის წევრიც ვერ მიიღებს, ვერ დაამუშავებს ამ მიწას, რომელიც თვითონ მამის შრომის დროს მონაწილეობა არ მიუღია ამ პროცესში. ამიტომ აქ ის არის კიდევ არის დაუშვათ, რომ ყველა ქვეყანაში არის ზღვარი, შეიძლება 5, 7, 12% მხოლოდ გაიყიდოს და მეტი არაფერი. სასაზღვრო ტერიტორიები საერთოდ ამერიკაში მაგალითად არის ის, რომ საზღვრის მიმდებარე ტერიტორიები 25% არ იყიდება და რადგანაც
შტატები ფაქტობრივად იქ არ იყიდება მოქალაქეებზეც კი? საერთოდ. შესაბამისად ის 25%-იანი 25 კილომეტრიანი ზღვარი შტატების აქეთ და იქით, ესე 50 კილომეტრი გამოდის. ის საერთოდ რჩება სახელმწიფოს კონტროლის ქვეშ და იქ იჯარის ფორმა შემოდის. გასვისებადი იჯარა და გზელვადიანი იჯარა და ასე ბატონო მამუკა აი ხელისუფლების წარმომადგენლები მე უყურებ მათ ინტერვიუებს ამბობენ რომ უცხოელი ინვესტორი არავითარ შემთხვევაში დიდ ფულს არ დააბანდებს საქართველოში თუ მიწა არ იქნება მისი პირადი მფლობელობა და ამ შემთხვევაში ჩვენ ვდგევართ ალტერნატივის წინაშე განვავითაროთ ხელი შეუწყოთ თუ არა უცხოური ინვესტიციების მოზიდვას თუ უარი ვთქვათ და საბოლოოდ ჩაუკეტოთ ჩვენ ეკონომიკა აქაც არის ეს არის წვილი ჯერესერთი სოფლის მეურნეობა არ არის ფართო ინვესტიცია, დიდი ინვესტიცია წერვადი დარგი. და რენტაბელური კი. მეორე მომენტი, თვით ამერიკის შეერთებულ შტატებმაც კი რეიგანის დროს მიიღო კანონი სასოფლო სამეურნეო მიწაზე უცხოური ინვესტიციების შესახებ, სადაც დაარეგულირა ეს თემა. მესამე, აქ არ არის საუბარი ინვესტიციაზე, აქ არის საუბარი იმაზე, რომ მას არა მარტო ინვესტიციის განხორციელება უნდა აქ, არამედ თავისი ახალი პოპულაციის ჩამოყვანა. აქ ინვესტორი და ასე ვთქვათ, პოლიტიკური დაინტერესებული ადამიანი, ჩვენს გარშემო რა კატეგორია ჩამოდის საქართველოში, იგივე თუნდაც პირველი, აი სტატისტიკა რა გვაქვს. კაცი გამოწია ესე ასე ვთქვათ, ერთი 10 კაცი ვიცით, მარტო რომელიც ჩამოვიდა ევროპიდან, ამერიკიდან და აქ შეიძინა მიწა და ცხოვრობს და ის ვინც ცხოვრობს, არის, არ ვიცი ახლა, ჩვენ ყველას გვაქვს, კახეთში ეგეს ჯონი ქვია, ამერიკელი, სიძე და ნუ არ ვიცი ახლა რა, ქართველებს შორის განსხვავებასაც ვერ მოძებნი. ძირითადად ჩამოდის უფრო წარმოსახლიანი ტერიტორიებზე მაცხოვრებელი ადამიანები, ინდოეთი, რომელიც ამავე დროს თავის მოსახლეობასაც თან ეპატიჟება აქით და აქედან გამომდინარე იმ ქვეყნების წარმომადგენლები, რომელთა პოლიტიკურ ინტერესს შეადგენს ქართული მიწა. ჩინეთი, ინდოეთი, მუსულმანური ქვეყნები, რუსეთი. აი ამათ აქვს, რომ აქ შეიქმნას ისეთი ანკლავები, რომელიც შემდგომ ქართულ პოლიტიკური აზრის კონსოლიდაციას შეუწყობს ხელს. ამავე დროს ევროპა ახსენეთ თქვენ და უმკაცრესი რეგულაცია რა უნდა მოიყვანოს ის უნდა და ამოწმოს თუ არა სახელმწიფო რა თქმა უნდა ის უნდა იჯდეს ის პროდუქცია უნდა იჯდეს საერთო განვითარების გეგმაში ასე არ არის რომ რაც მოუნდეს ის მოიყვანოს არა ის უნდა იჯდეს ქვეყნის განვითარების გეგმაში მაგალითად ისრაელს აქვს საერთო დოქტრინა სასურსათო უსაფრთხოებისა და რომელშიც არის რომ ისრაელის სოფლის მეურნეობამ უნდა უზრუნველყოს 70-80% ზუსტად შეიძლება არ ვიცი ქვია თავის დაკმაყოფილება ადგილობრივი ყველაფერი ცოტა უნდა კონდეს რომ თავისი მოსახლეობა უზრუნველყოს რადგან აი ისრაელის მაგალითად ისთვის არის საინტერესო რომ ისიც საუბარ მომავალშია და ხვალ რომ რამე მოხდეს და ბლოკადა გაუკეთდეს მას კონდეს შეაძლებლობა თავისთავად თვითონვე ილჩინოს და ის რაც არ მოდის ახლა ისრაელის მიწაზე ყველაფერს თავი დავანებოთ ისრაელში სადაც ღორის ჭამა აკრძალულია ისრაელი არის ერთ-ერთი მსხვილი იმპორტიორი ღორის ხორცის ნუ არ ჭამენ ბატონო მამუკა და ჭარბი პროდუქცია აი თვითონ თავისთავად ესე იგი მაქსიმალურად იცავს თავის ინტერესებს ისევე ხა ჩვენ ვახსენეთ რა უნდა გააკეთოს ქართულმა სახელმწიფომ რომ მაქსიმალურად დაიცვას საკუთარი ინტერესები მიწასთან დაკავშირებით ის რაც არის ევროპულ კანონმდებლობაში და გადმოვიტანოთ ის, სადაც საუბარია სწორედ იმაზე, რომ იყოს უმკაცრესი რეგულაციები, დაცული კონსტიტუციური კანონმდებლობით, ლიტვაში მაგალითად პირდაპირ წერია კონსტიტუციურ კანონში. იმიტომ რომ იქ საფრთხე მეტია, სადაც შეგნებული მოსახლეობა მეტია გერმანიაში თუ ავსტრიაში, იქ მხოლოდ ის წერია არის განსაკუთრებული ღირებულების მატარებელია და ეს ჩანაწერი უზრუნველყოფს იმას, რომ ვინმე მიწა ზედმეტად არ გაკიდოს. საჭიროა კიდევ ერთი თემა ჩვენ უცხოელებზე ვამახვილებთ ყურადღებას და მხედველობიდან ვტოვებთ გაცილებით ან არანაკლებ საშიშ, როდესაც საფინანსო ორგანიზაციებს და საერთაშორისო ორგანიზაციებს აქვს უფლება შეეძინონ სასოფლო სამეურნეო კერძო საკუთრებაში კი ბატონო. თქვენ წარმოგიდგენიათ, ახლა რა მდგომარეობაში იქნება საქართველო, როდესაც ამ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს იქნება საბანკო სტრუქტურებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს ექნება შეაძლებლობა შეეძინონ მიწა და ფაქტობრივად ეს არის სტიმულირება, რომ ქართველი კაცმა, რომელსაც დღეს არის უაღრესად გაღადაკებულ მდგომარეობაში და მას მხოლოდ თავისი მიწა აქვს დარჩენილი წინაპართაგან, ის ჩადოს
სესხის აღების სანაცვლოდ და სახლები ხო დავკარგეთ უკვე ახლა მიწებით. ეს თუ არა ხვალ ეს ყველაფერი გადავა, ასე ვთქვათ, ამ ჩვენ იმავე პრობლემის წინაშე ვდგავართ, რა პრობლემასაც აგვარებდა ილია ჭავჭავაძე. ბატონ მამუკა, ექნება თუ არა თანამედროვე კანონმდებელს სურვილი, ძალა და პროფესიონალიზმი და გონიერება ეყოფა თუ არა იმისათვის, რომ დავიცვათ რაღაცნაირად ჩვენი ეროვნული მოსწავლე ჩვენი მიწა? უბედურება იმაშია, რომ დღეს ხელისუფლება ამას არ გამოხატავს და ეს ფათაშორის თანმიმდევრული პროცესი, ეს არ არის მხოლოდ ამ ხელისუფლებისთვის დამახასიათებელი. მაგალითად, მაშინაც კი, როდესაც ჩვენ პარლამენტში მივახციეთ იმას, რომ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, მივიღეთ დოკუმენტი და კანონმდებლობა წავიდა კოდექსების გზით, მაგალითად საგადასახადო კოდექსი, სადაც ყველა საგადასახადო ნორმამ ერთ კანონში მოიყარა თავი, საარჩევნო კოდექსი, სამოქალაქო კოდექსი, ვერაფრით მაშინაც ვერ მივახციეთ მიწის ერთიანი კოდექსის შექმნას. მიწა არის განფენილი სხვადასხვა კანონებში და როცა დაჭირდებათ არასასოფლო სამეურნეო მიწას გადაიტანენ სასოფლო სამეურნეო როცა დაჭირდებათ. ეს არის ძალიან მარტივი პროცესი, რაც აი ძალიან საშიშია. და აქედან გამომდინარე, მაგალითად, მთელი ამ ხნის განმავლობაში ვერ მოხერხდა განსაზღვრა რომ მივიღოთ მიწის კოდექსი. დღესაც ატყულებენ საზოგადოებას, რომ მიიღებენ ორგანულ კანონს და არა მიწის კოდექსს. საქმეში ჩაუხედავმა საზოგადოებამ არ იცის რა განსხვავება კანონსა და კოდექს შორის და რა მამაძაღლობები დევს ბოდიში გამოთქმისთვის ამ ტერმინში. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომ ვერანაირი ორგანული კანონი ვერ გადაძალავს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომელმაც თავის დროზე მიიღო, რომ ყველა მოქალაქე თანაბარი უფლებების არის საქართველოში და შეუძლია ავსტრიელს, ირანელს, რუსს და ქართველს ერთნაირად შეიძინოს მიწა. სწორედ იმიტომ, რომ აი ეს საკონსტიტუციო სასამართლო როცა გადიოდა ქართულმა საზოგადოებამ თავი არ შევიწუხეთ და პასუხი არ მოვთხოვეთ. სხვადასხვა მომჩივანი მოპასუხე მხარე იყო საქართველოს საფრთხეს ვერ აღუქვით. მოპასუხე მხარე იყო საქართველოს პარლამენტი, რომლის თავმჯდომარე უსუფაშვილი გახლავდა, მან არ მოითხოვა ექსპერტიზა, დაცვის სხვა მექანიზმები და საკონსტიტუციო სასამართლომ მიიღო ეს გადაწყვეტილება. ამიტომ მხოლოდ და მხოლოდ საკონსტიტუციო ჩანაწერი შეძლებს იმას, რომ ჩვენ დავიცვათ ქართული მიწა ასე განიავებისა. თუმცა ბატონ მამუკა, ძალიან დიდი იმედი მაქვს ქართული მოსახლეობის, რომელიც იქნება ფრთხილ სადარაჯოზე საკუთარი ქვეყნის ახლა როგორი მომენტია, იცი რომ ეს ემოციური თემა არის, მიწა, თორემ მიწის გაყიდვა პირდაპირ დაკვირთვა, ჩვენ სამშობლო, ჩემი წინაპრების და ასე შემდეგ. მაგრამ როცა ირიბაც შეძლებელია, იმის გაკეთება, მაგალითად როგორც არის ორმაგი მოქალაქეობა. აი მივადექით სწორედ მაგასაკეთ, რას ნიშნავს ორმაგი მოქალაქეობა, რას ნიშნავდა სააკაშვილის დროს და პირველად შემოვიდა მაშინ ცნება ესა, თუმცა არ იყო ძალიან ბევრი ორმაგი მოქალაქე მაშინ, მართალია ზოგი ძალიან საერთო წარმომავლობის ორმაგი მოქალაქე იყო, მაგრამ მაინც და ვის ანიჭებს და ვინ უნდა მეანიჭოს ორმაგი მოქალაქეობა. აქაც სწორედ ეს თემა არის, მე თავიდან მინდა ვთქვა, რომ იცით, ჩვენ რო გვყავდეს ისეთი ხელისუფლება, რომელიც მოწადინებულია საქართველოს ინტერესების დაცვაზე და ჩვენ დობის მაქსიმალურ ხარისხს იმსახურებს, რა თქმა უნდა, ასე არ გავამახვილებდით ყურადღებას. მაგრამ რადგანაც კონსტიტუციურ ნორმაზე არ გვიწევს ანგარიში, ჩვეულებრივ კანონში გაგვიწევს ანგარიში, რომელსაც უფრო ნაკლები ფორუმი ჭირდება და რომელიც ისე შეიძლება გააპაროს, რომ ეს კი გავიკოთ. სწორედ ამიტომაც არის ჩვენი შეშფოთება. რა გზა გაიარა ორმაგმა მოქალაქეობამ. 95 წლის კონსტიტუციით ორმაგი მოქალაქეობა კატეგორიულად იყო აკრძალული, მაშინ ხაცილებით მეტი ეროვნული ძალა იყო პარლამენტში წარმოდგენილი, ჩვენ ძალიან აქტიურობდით და შესაბამისად ორმაგი მოქალაქეობა იყო კატეგორიულად აკრძალული. სააკაშვილმა შეცვალა ეს ნორმა და თქვა, რომ ორმაგი მოქალაქეობა აკრძალულია, მაგრამ გამონაკლისის წესით შეიძლება დაშვებული იქნას. განსაკუთრებული დამსახურების მქონე მოქალაქეებს. და გამონაკლისებს ხოლმე თვითონ გამონაკლისის წესით, რაც ყველასთვის ცნობილია, მხოლოდ იმ ფაქტს ვიტყვი, ერთ დღეში მისი უფლებამოსილების ვადის გასვლამდე 2 დღით ადრე 35000 თურქეთის მოქალაქეს მისცა საქართველოს ორმაგი მოქალაქეობა, საქართველოს მოქალაქეობაც და იქიდან ჩვენ ტელევიზორში ვნახეთ მხოლოდ 5 ქართველი წარმოშობით ქართველი ადამიანი და აი ასეთებს ვაძლევთ. დანარჩენი ვინ იყო ჩვენ არც ვიცით და დღემდე გაურკვეველია შეიძლება ითქვას. აი ახლა ეს ჩანაწერიც შეარბილეს და ამოიღეს საერთოდ ორმაგი მოქალაქეობა არის შესაძლებელი კონსტიტუციურად და მიღწემის
ფორმას დაადგენს კანონი. ანუ კონსტიტუციურად ნებადართულია ორმაგი მოქალაქეობა. თუმცა რა რეგულაციებს ჩადებს? ამ რეგულაციებზე არ გვესაუბრება. мотивация არის ასეთი, რომ თურმე ქართველებს, რომლებიც ცხოვრობენ საზღვარგარეთ, მათ ჭირდებათ მორალური ნიბმა, ეს თავის დროზე ლობისტი ამ წინადადების იყო სალომე ზურაბიშვილი და ახლა უკვე ნაცვლად იკვეთება. ერთადერთი სალომე ზურაბიშვილი იყო, რომელსაც კანდიდატურა არ დაუყენეს, ოცნებამ არ დაუყენა მაჟორიტარულ არჩევნებზე და გაიყვანა და დღესაც აი მისი ასე თქვა ლობირებით ხდება ამოხლის ჩაწერა. არადა ეს არის კვლავ მორიგი ტყუილი, იმ umrolo მიზეზის გამო, რომ საქართველოს მოსახლეობის ძირითადი ნაწილი, რომელიც გასულია საქართველოსდან, ეს ადამიანები ინარჩუნებენ საქართველოს მოქალაქეობას და ეს ადამიანები არიან ჩაწერილი საარჩევნო სიებში. და ჩვენ ვერ მივახციეთ იმას, რომ მილიონი ეს კაცი, რომელიც არის საარჩევნო სიაში, ცალკე გაგვეკეთებინა გრაფა, რომ ცოდნოდა იღებენ თუ არ იღებენ არჩევნებში მონაწილეობას. ანუ ამ ხალხის ქართველების ძირითადი მასა გასული ვინც არის რა, ისინი საქართველოს მოქალაქეები არიან და არჩევნებში იღებენ მონაწილეობას. ყოველ შემთხვევაში მათ მაგივრად სხვა აზრებს სხვა მაგრამ სიაში წერიან. არის მცირე რაოდენობა ადამიანებისა, რომლებიც ცხოვრობენ ლეგალურად ევროპაში და რომელსაც აქვს სურვილი რომ გახსნენ კლან აღიდგინონ საქართველოს მოქალაქეობა, აქ ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია არსებული ჩანაწერით ინდივიდუალურად თითოეულ მათგანს მივანიჭოთ საქართველოს მოქალაქეობა და ეს არ გამოიწვევს საფრთხეს. მაგრამ ამ ხალხზე ზრუნვის პარალელურად, როდესაც ჩვენ განუკითხავად დაუშვებთ ამას და როგორც წესი კვლავ გავიმეორებ, აქ შემოვა სხვა კულტურის მატარებელი, წარმოსახლეობიანი ქვეყნებიდან, რომელსაც პოლიტიკური დაინტერესება აქვს. ორმაგი მოქალაქეობა ნიშნავს იმას, რომ საქართველოს მოქალაქე ხდება სხვა სახელმწიფო ვალდებულებით, შეიძლება საქართველოზე უფრო ძლიერი ან საქართველოსადმი დაინტერესებული სახელმწიფოს მოქალაქე. ჩვენ თუ შევხედავთ იმ სიტუაციას, რომ აქ არ ჩამოვა, ასე ვთქვათ, კეთილდღეობაში მყოფი ევროპული სახელმწიფოს მოქალაქეები, არამედ ვინც არის ჩამოსული, ხო ხედავთ, იგივე ჩვენზე გაჭირებული ქვეყნებიდან ვითარებას მივიღებთ და კიდევ ერთი ძალიან სერიოზული მომენტი, რომ მას როდესაც ჩვენი სპეცსამსახურები სუსტია, როდესაც სახელმწიფო ინსტიტუტები არ მუშაობს, მიგრაციის ასე მიშვება ეს იქნება დამღუპველი ქვეყნისთვის ბრიტანეთი, გერმანია და საფრანგეთი, ასეთი ისტორიული ძლიერი სპეცსამსახურების მატარებელი ქვეყნები ვეღარ ახერხებენ წინა კონტროლის გაწევას. არათუ მხოლოდ და მხოლოდ შემომსვლელებზე, არამედ უკვე თავიანთი მოქალაქეებიც კი ჩართულნი არიან ბრიტანეთის წინააღმდეგ და ბელგიის და საფრანგეთის მოქალაქეებმა გააკეთეს გამოსულმა აღმოსავლეთ აზიის ქვეყნებიდან და აღმოსავლეთის ქვეყნებიდან. ჩვენი სპეცსამსახურების პირობებში ამის დაშვება ნიშნავს იმას, რომ საქართველოს პოლიგონად გადაიქცევა და ელემენტარულად ის ხელისუფლება, რომელიც ფაქტობრივად ამის დაშვებას აპირებს, ეს იმას ნიშნავს, რომ მზად არის იმისათვის, რომ განუსაზღვრელი რაოდენობითაც მიანიჭოს მოქალაქეობა. არაფერს არ ვამბობ, რომ ეს იქნება პოპულაციის ცვლილება და არაფერს არ ვამბობ, რომ ამ ხალხის მონაწილეობა არჩევნებში რა შედეგს მოიტანს შემდგომ და ჩვენ ხო ამის წარე გამოცდილება გვაქვს. ჩვენ ხო თავის დროზე სწორედ ასე ცხინვალში სულ ორი ოჯახი ცხოვრობდა. შემდეგ სხვა ქვეყნიდან დაინტერესებული ადამიანებმა შექმნეს დღეს ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა. ეს მაშინ როდესაც ჩვენი ძირითადი ნაწილი გასულია და მათ პრობლემას ეს არ აგვარებს და სახელმწიფოს არანაირი პროექტი არ აქვს ამ ხალხის უკან დაბრუნების და ამის ჩვენ უკვე ალბათ ბიუჯეტის შესახებ კანონი იქნება და კონსტიტუცია იქნება, ნათლად გვეუბნება, რომ იმ ხალხზე მზრუნველი არ არის, რაღა გაეხსნა სიყვარულის ბუშტი, როცა სხვა საკითხებს არ უგვარებს, ქართველებს მანდამაინც ორმაგ მოქალაქეობის მიცემაზე ამ საბაბი. სად არის ძაღლის თავი ბატონო მამუკა? ძაღლის თავი კიდევ იმაში, რომ არაეროვნული მენტალიტეტი ხელისუფლების, ეს ერთი მომენტი და მეორე მომენტი, ნებისმიერ სურველს, რომელსაც საქართველოს წინააღმდეგ არიან მიმართული, უგზავნიან მესის, რომ არა ბატონო, მე არ ვიცავ საქართველოს ინტერესებს, მე ნუ შემეხებით, მე ამ ქვეყანაში მაბუჩუნეთ, როგორც მე მინდა, ისე თქვენ რაც გინდათ აკეთეთ რა. ავტომატურად ყველა ქვეყნისგან და მათი სპეცსამსახურები საქართველოში
სერიოზულად ფუნქციონირებენ, გაჩნდება ინტერესი, რომ აქ მიითვისონ ქართული სახელმწიფოს რაღაც განყოფილება. ძალიან არადამაიმედებელი პროგნოზები. ეს წერია კონსტიტუციაში. ეს არ არის, ასე ვთქვათ, ჩვენი ხედვა, ეს წერია კონსტიტუციაში და თუ თავის მოტყუება არ გვინდათ, ეს უნდა დავინახოთ, ეს ჩანს პირდაპირ. ბატონ მამუკა, ეკლესიასთან სახელმწიფოს გაფორმებული კონკორდანტი, ანუ ეკლესიისა და სახელმწიფოს შეთანხმება. გადაიხედა თუ არა ახალი კონსტიტუციით და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის თითქმის 70-80%-ზე მეტისთვის. აი, აქაც ნათლად ჩანს ეკლესიის წინააღმდეგ მიზანმიმართული ბრძოლა. აქამდე მოქმედ კონსტიტუციაში ეწერა, რომ კონკორდატია გაფორმებული და კონკორდატი არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს საერთაშორისო აღიარებულ ნორმებსა და სტანდარტებს საქართველოს კონსტიტუციის. საქართველოს კონსტიტუციის საერთაშორისო სტანდარტებს და შემდგომ მძიმე კერძოდ ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში. ანუ მხოლოდ ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს. ბატონო. აი ეს ბოლო ფრაზა ამოღებულია კონსტიტუციიდან. და აი ახლა მივიღეთ, რომ კონკორდატი არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს საერთაშორისო აღიარებულ ნორმებსა და სტანდარტებს. ანუ გაფართოვდა იმ ნორმების არეალი, რომელიც უნდა იყოს გათვალისწინებული კონკორდატის გაფორმების, კონკორდატის ფუნქციონირების. ანუ თვით კონკორდატის ფუნქციონირებაც კი შედგება რიგ იმიტომ რომ აქ დგება საუბარი, რომელ საერთაშორისო ასე ვთქვათ ნორმებზეა საუბარი, რას ეხება ეს ნორმები. იქ როცა საუბარია ადამიანის უფლებებზე გასაგებია, რომ მე როგორც მართლმადიდებელმა ქრისტიანმა არც ერთ შემთხვევაში არ უნდა დავუშვა, რომ შეიზუდგოს რამეთი სხვა ამსარებლობის მქონე ადამიანი. მაგრამ აქ არის საუბარი სხვა საკითხებზე. აქ არის საუბარი იმაზე, რომ კიდევ სხვა ნორმები დავუშვათ დაწესებულებების, სექტების, დავუშვათ ან სხვა ნორმები, რომლებიც საერთაშორისო სამართლის ამა თუ იმ რაღაც ნაწილში შეიძლება იქნას მოპოვებული და გადმოტანილი ქართულ სინამდვილეში და შეიძლება ხვალ გითხრან იცი რა, აქ კი წერია და არასრულებენ. მაგრამ შეიძლება გითხრან რაღაც უნდა ეწეროს საქართველოს ეკლესიის მონაწილეობა საზოგადოებრივ საქმეებში, ან ასე შემდეგ, ან სხვადასხვა. ყოველ შემთხვევაში კონკორდატის ამ მუხლიდან ამოღება ამ ჩანაწერის ჯერ უნდა აგვიხსნან, რატომ აფართოვებენ სფეროს ნორმების და მეორე განმარტებით ბარათში ვკითხულობთ, ეს მხოლოდ თურმე ტექნიკური ცვლილებაა. რამდენად ტექნიკური ცვლილება ეს საზოგადოებამ განსაზღვრა და რამ გამოიწვია მაშინ ეს ტექნიკური ცვლილება უნდა გითხრათ და აგვიხსნან და ვერანაირი ახლა იურიდიული ტექნიკით ეს არის ცვლილება, იმიტომ რომ იცვლება არსი. ისევე როგორც მაგალითად რამოდენიმე წლის წინ ძალიან სერიოზული აზიოტაჟი გამოიწვია მაგალითად ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავია. ანტიდისკრიმინაციის მიღება, ეს ლაბის დღევანდელი ხელისუფლება გამოვიდა ოფიციალურ დამცველად ამ ანტიდისკრიმინაციულ. აი სწორედ ამ კუთხით და ჩვენ დღეს ეს ნორმა კონსტიტუციის პროექტის მიხედვით გავხადეთ საკონსტიტუციო ნორმა. ანუ და რატო იყო საჭირო ბატონო? აი ეს მე არ ვიცი რატო იყო საჭირო. აი სიამაყით გვამცნობს განმარტებითი ბარათი, რომ გენდერული თანასწორობის საკითხები უკვე დღეს არის საკონსტიტუციო ნორმა და ეს იჩქმალება იმ ამბით, რომ ქალის და მამაკაცის ურთიერთობა არ მხოლოდ ქორწინება, აი ამ ჩანაწერის. აი ვითომ ის ჩაწერეს და თელი ყურადღება გადატანილია. აი როდესაც ხელისუფლება აი მანევრებს აკეთებს, რომ როგორმე შეცდომაში შეგიყვანოს თვითონ სპორტულ ღონისძიებაზე იყოს. სწორედ აი ეს მანევრებია, როდესაც წერთ, რომ ქალი და მამაკაცი ქორწინება ეს არის ქალი და მამაკაცის ნებაყოლობითი კავშირი ოჯახის შექმნის მიზნით და იქვე არ წერთ რა არის ოჯახი. ოჯახის დეფინიცია ჩვენ არ ვიცით. კონსტიტუციაში ოჯახის დეფინიცია არ წერია. აქედან გამომდინარე, ხვალ შეიძლება ოჯახი ნებისმიერი სხვა რამ იყოს. გარდა ქალის და მამაკაცის ურთიერთობასთან რა თქმა უნდა, აქ მარტივ თაღლითობასთან გვაქვს საქმე და იქვე გვეუბნება კონსტიტუცია, რომ აი ეს ნორმა შემოდის. აქ უკვე დგება საუბარი ძალიან მნიშვნელოვანი კუთხით, ჯერ ეს ერთი თვითონ პროცესთან დაკავშირებით, რატომ თაღლითობ? და ამის შესახებ გამოდიდა გახსენი დისკუსია, რატომ გინდა რომ მოვლენები გადავიდეს ქუჩაში, დღეს თუ არა ხვალ, ხო შეიძლება გადავიდეს მოვლენები ქუჩაში და აი ეს თემა რატომ არ იქნა განხილული სადისკუსიო რატო არ გახდა და კი ბატონო არგუმენტებს მოიტან, მე მზად ვარ მხარი დაგიჭირო. ეს ერთი მომენტი. მაგრამ გავიგო მაინც რა. და მეორე მომენტი მაინტერესებს ძალიან მნიშვნელოვნად. ის 20,000 კაცი რო იყო ქუჩაში გამოსული და ქართველებას გვართმევენო და მუშტებს რო ისწავდნენ. დღეს სად არის ეს ხალხი?
ესე იგი, აქ მე რჩება გავწურთენით ბატონო. აქ მე რჩება სტაბილიზება, რომ როცა ხელისუფლება სჭირდება ეკლესიის დისკრედიტაცია, როცა ხელისუფლება სჭირდება ქართველი ერის ვითომ ველურად გამოყვანა, როცა სჭირდება სიმბოლოდ აქციონ ტაბურეტიანი ღელი დაუშვათ ასე შემდეგ, ის უკეთებს ორგანიზებას რაღაც მექანიზმებით, რომ სოფლიოს დაანახოს ეს პროცესი და როცა მისთვის არის ეს პროცესი საფრთხის მომცემი, იმიტომ რომ ის ქუჩაში გამოსული 20,000 კაცი მიწის თემაზეც ისაუბრებს, ორმაგ მოქალაქეობაზეც ისაუბრებს, ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტებზეც ისაუბრებს, აი ეს საერთოდ არ გასულა საჯარო სივრცეში. აი ხელისუფლება აქაც რაღაც გარკვეულწილად თაღლითის მდგომარეობაშია. ბატონო, მამუკა აუცილებლად უნდა გკითხოთ ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით ჩანაწერები ზრუნავს და უზრუნველყოფს ადამიანის უფლებების დაცვას. ესე ჯანგლევრობის თემაა თუ საბჭოთა კავშირი ახლა უბრალოდ ის ახალგაზრდა კიდევ ერთი თემა რაც მინდა ხელისუფლებამ როიცოდეს დაუშვათ ივანიშვილმა როიცოდეს რომ ეს პოპულარული გადაწყვეტილებები ან კვირიკაშვილმა როიცოდეს ის ხო თვითონ გამოვიდოდა თვითონ მოუწოდებდა მოსახლეობას თუ კი არჩევნებზე გამოდის სოფელ-სოფელ ეს ადამიანები და იძახიან რომ არ დაგვიჭირეთ ხარი ნუ არც თუ პირველი წევრები პარტიისა გამოდიან ესე იგი ფაქტობრივად სახელმწიფოს მეთაური კვირიკაშვილი რომელიც ამავდროულად არის პარტიის ხელმძღვანელი ოცნების არ გვინახავს კომენტარი მთავრობის წევრები არ აკეთებენ კომენტარებს კონსტიტუციაში ძალიან მნიშვნელოვან თემებთან დაკავშირებით, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან თემებთან დაკავშირებით. თემა მიუგდეს, ასე ვთქვათ, პარლამენტის ხუნვებინებს, რომელიც მზად არიან რომ მიიღონ ტალახი, გინება, ყველაფერი, ოღონდ შეინარჩუნონ თავისი მდგომარეობა და კეთილდღეობა და ეს ადამიანები ივანიშვილი და დაუშვათ კვირიკაშვილი და სხვები სუბთად რჩებიან ამ პროცესში. და ესეც მეტყველებს იმ გარემოებაზე რომ პატარა თაკლითობასთან გვაქვს საქმე. და ეხლა ძალიან საშიში შეიძლება გამითარდეს ეს. რაც შეეხება ამ თემას. ყველგან თუ კი აქამდე ეწოდა უზრუნველყოფს და ასე შემდეგ, დღესერია სიტყვა ზრუნავს, ანუ მოვალეობითი ნაწილი. რა განსხვავებაა ბატონო? მოვალეობითი ნაწილი. უზრუნველყოფს და ზრუნავს შორის. მოვალეობითი ნაწილი, როდესაც ვამბობთ რომ დაუშვათ ჯარში გაწევა ყოველი მოქალაქის ჯარში სამსახური ვალდებულებაა, ეს არის მოვალეობითი ნაწილი. როცა ვამბობ რომ სამშობლოს დაცვა ყველა მოქალაქის ვალია, ეს არის მორალური ნაწილი. აი ამას შემიძლია არც კი მქონდეს ეს ვალი. ხო, შეგიძლია რა ეს მორალური ნაწილი და ის ვალდებულებაა. აი ამ ტერმინებში სწორედ ისახება ის მომენტი, რომ მაგალითად თუ კი აქამდე ეწერა რომ მაგალითად უფასო სამედიცინო დახმარება ან შემწეობა, ეს ყველაფერი ამოღებულია, მაგრამ სამაგიეროდ სათაურშია გამოტანილი საქართველოს თურმე არის სოციალური სახელმწიფო. სოციალურად ორიენტირებული მოქალაქეები. მაგალითად შრომა თავისუფალია. ხო, კარგი არ გაჭირს. კი ბატონო, მაგრამ სად არის სამუშაო ადგილი? სად არის სამუშაო ადგილი? შრომა დაცულია, რა იცავს? თუ კი იგივე გენდერულ თანასწორობას საერთაშორისო ნორმები იცავს. რატომ არ იცავს შრომა საერთაშორისო ნორმები? აი რატომ მანდამაინც გენდერულ თან აი როცა ვამბობდი აი კონკორდატთან დაკავშირებით, რაღა მანდამაინც საერთაშორისო ვალდებულება აიღე შენ კონსტიტუციით გენდერული თანასწორობის დაცვაზე და არიღებ იმავე ვალდებულებას შრომის თუმცა გეუბნება რომ ჩვენ არაჩვეულებრივი კოდექსი მივიღეთო შრომის კანონმდებლობის სახით. შრომის უმუშევრობის ელემენტარულად თვითონ ასეთი სიტყვა როგორც არის უმწეობა. ან როგორც არის უმუშევრობა. ან უმწეობის შემწეობა, უმწეოთა შემწეობა. ეს ყველაფერი არის დეკლარაციის დონეზე, მე მინდა ქართველი ხალხი ცხოვრობდეს კარგად. მაგრამ რას ვაკეთებთ ამისთვის? ანუ ყველაფერი პასუხისმგებლობა ხალხზე არის აღებული და შესაბამისად საერთოდ ნუ არ გვაქვს ელემენტარულად უმუშევრობაზე ან სხვა თემაზე აღებული აქცენტი, რაც შემდგომ აი ეს ყველაფერი რო ქვევით კანონებში რო გაიშლება, მე როგორ იქ რეალურად დავინახავთ, რასთან გვაქვს საქმე. ისევე როგორც თუნდაც თემა, როდესაც აქამდე კონსტიტუციით ჯერ კიდევ ერთი რამ მინდა თქვა რომ ეწერა კონსტიტუციაში არ ვასრულებდით ეს ერთი უბედურება. ახლა ამოვიღეთ ამოვიღეთ და ხო წარმოგიდგენიათ ახლა რა იქნება. როდესაც იგივე მოქალაქის დაკავება იყო მხოლოდ და მხოლოდ იმ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით შედგეს, ნებისმიერ პოლიციელს შეუძლია დააკავოს მოქალაქე. აი როდესაც არის საუბარი იგივე სახელმწიფო ენასთან დაკავშირებით რა. იყო ჩანაწერი. ახლა ტექნიკურად შეიძლება არ იყოს თაც გამართული ჩანაწერი, ამაში ვეთანხმები, რომ სამართალწარმოობა მიმდინარეობს სახელმწიფო ენაზე, ვინც არის ის დაენიშნება ადვოკატი და იქვე იყო შემდეგ გაგრძელება იმ რეგიონებში, სადაც სახელმწიფო ენის ცოდნასთან დაკავშირებით არის პრობლემა, იქ სახელმწიფო იღებს თავის თავზე ვალდებულებას, ასწავლოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს მეორე ჩანაწერი ამოიღეს.
ანუ აღარ არის სახელმწიფო ვალდებული საკუთარ მოქალაქეებს ასწავლოს სახელმწიფო ენა. ამბობს როგორ რაღაც იცი, სამართალწარმოების მუხტში ეს უხერხული ჩანაწერია. გეთანხმები რომ სამართალწარმოების მუხტში ეს უხერხული ჩანაწერია, მაგრამ რა ვქნათ ჩვენ, როდესაც 2015 წელს კანონის მიხედვით იყო სახელმწიფო ენის პალატა უნდა შექმნილიყო 2016 წლის 1 თებერვალს, ანუ წელიწად ნახევარი გავიდა. ეს პალატა არ შექმნილა. ესე იგი, აქედან გამომდინარე, უბრალოდ იმ ნორმის დატოვება, რაც ახლა რჩება, მივიღებთ იმას, რომ არ არის ვალდებულება სასამართლოში. დაუშვათ საქართველოს მოქალაქე იმ რეგიონების წარმომადგენლებს აღარ აქვს. ვალდებულია სახელმწიფო, რომ თარგმნით უზრუნველყოს. ესე იგი, мотивация ქართული ენის სწავლისა ჩვენ მოუხსენით. აი მსგავსი მრავალი სხვა ასეთი ჯარში გაწვევაზე ბატონმა მოკაი საოცრად წყდება გული ჩვენი გადაცემა დასასრულს მივუახლოვდა ჩვენ ჯარზე არ გვილაპარაკია და კიდევ მრავალ ისეთ საფრთხეებზე რაც ძალიან გასაკმაყოფილოა იმიტომ რომ ჩვენ ჯერ შევქმნით მორალური კლიმატი რომ თურმე ჩვენი ჯარისკაცები არიან ბადრაგად გამოყენებული და აი ახლა გება შემდეგ პასუხი თუ ბადრაგად არის რატო ვაწვალეთ ამ ხალხს მოდი რა აღარ იყოს გაწვევა კი ბატონო არა და არ დგება საკითხი რატომ არის ეს ხალხი ბადრაგად წასული და ტერიტორიულ ოკუპირებულ ქვეყანაში რატომ არ ვასწავლით ჯარისკაც სამშობლოს დაცვას თუნდაც ერთხელ მაინც იარაღიდან გასროლას და ასე შემდეგ ანუ სახელმწიფო მოიხსნა ვალდებულება და კანონში ახლა რა ჩაიწერება კაცშვილმა არ იცის და ელემენტარულად კვლავ მაშინ როცა ჩვენს გარშემო მანდამაც რუსეთი ხო არ არის მარტო ჩვენი მტერი სხვაც არის არა რომელსაც შეუძლია რომ რაღაცა ღონისძიებები განახორციელოს ჩვენ წინააღმდეგ იმათთან მაინც ხომ უნდა შევძლოთ დაცვა და კიდევ ერთი გაწევასთან დაკავშირებით გაწევა არა მარტო იმიტომ არის რომ იქ ჯარში ასწავლო უნარჩვევები სამხედრო უნარჩვევები არამედ იმიტომ რომ გარკვეულწილად ახალგაზრდობის ინტეგრაციის ადგილია სხვა კუთხის ერთმანეთთან შეთამაშების ადგილია. იგივე ის ახალქალაქელი და ლანჩხუთელი, მარნეულელი და ლაგოდეხელი, იმერელი ბატონო ერთმანეთთან დამეგობრების ადგილია. ისრაელის ჯარში, რომელიც გაწევაზია, რა ფული არა აქვს ისრაელს, გაწევაზია, აგებული ფალესტინელებს, რომ სხვადასხვა კუთხის შვილების ინტეგრაცია მოხდეს. ჩვენ პირდაპირ გვეუბნებია, რომ ჯარს არ ავაშენებს, მაშინ რატო ლანძღავდით დაუშვათ ხიდაშელს, რომელსაც პირველად თქვა რომ არ გავიწვევ და იყო დიდი ამბავი. ბატონო მამუკა გიორგაძე სახალხო პარტიის თავმჯდომარე და ორგზის მოწვევის პარლამენტის წევრი, პოლიტიკური ექსპერტი, იყო დღევანდელი გადაცემის სტუმარი და ჩვენ საკონსტიტუციო ცვლილებებზე ვსაუბრობდით. ძალიან სამწუხაროა რომ ჩვენი დრო ამოიწურა. მე ასე გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე. დაიცავით თქვენი უფლებები. ტალღაზე 102 და 4. ყოველ სამშაბათს 3-დან 4-მდე.